გამარჯობა ჩემებო მაყურებლებო, თქვენთან არის ალკა და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ის Let's Play-ს Skywars Skywars-ი. სერვერიდან ახლიდან შევალ. სერვერიდან გავდივარ და შევდივარ, რა ვიცი რატო. რავი, ახლიდან რომ შევდივარ Minecraft-ში სერვერიდან გავდივარ, ახლიდან შევდივარ, იმიტომ რომ ლაგებია ხოლმე, შენ სულ შედიხარ, კაროჩე, არაფერი არა. შევიდი. აგ რაც გითხარით, ლაგებია. წავედით, იმედია მოვიგებთ, რაც გამახარებს პირველ ვიდეოში რომ მოვიგებთ და ეს რა ხდება? Fuck, სხვა უნდა ვასწრო რა აქ. კარგით გავიდეთ სხვაში შევიდეთ, სხვამ უნდა გვასწრო ანუ world-ში შესulis. ისა სხვამ უნდა გვასწრო. ვიდეოს გადავღებ ხოლმე. ალექს, არ ვიცი რა ქვია მის არხს, ყველა აჯანს მგონი მყავს, ზუსტად არ მახსოვს. გადავღებ სულსაც მეგობრებთან ერთად, რომელიც ჩემი მეგობარი შეძლებს და ექნება Minecraft-ის ჩემი ბოლო ვერსია. 17 წამში მანამდე გთხოვთ რაღაცას გეტყვით. ალკაზე ჩვენ ვართ 15 სულზე, რაც ძალიან მახარებს. გამახარა უკვე გუშინ ავედით სტრიმზე, ვინც იყო დიდი მადლობა, არა და ბევრი კაცი იყო. შვიდნი ვიყავით მგონი, რაც მახსოვს ბოლოში. შვიდნი კაია. კარგი. მოდი. ავღოთ. იქ თანაც სკივრი იყო თუ არ ვცდები, თუ არ ვცდები არა, აქ ვითამაშია რა ეს თუ არ ვცდები. იქ სკივრი არის ორი ცალი. იქით უკან. მოდი შიდით დაქონდეთ ცოტა მაგრამ სიცხე მქონდა. მოდი ცუდზე აღარ ვილაპარაკოთ, გადავიდეთ ცენტრში. აგე აქეთ სკივრი უნდა იყოს სადღაცა. კი. აჰა, ალბათ სკივრიდან რაღაც ბლოკები და ჯობია ისინიც ავიღოთ ჯოხები, რადგან გამოგვადგება და კინაღამ ჩავარდით პირველივე let's play-ში, კინაღამ ჩავარდით. ჩავარდით კინაღამ let's play-ში. არ შუყერი ვარ ერთ კიდე რა, მაგარი ვარ. აგე იქ უნდა მივიდეთ, კაი რაღაცებია, კაი არმორი ვითო. არა, არმორზე აქ არ არის დაიმონდი ისინი არმორი. შეგიძლია დაიმონდი იპოვო და დაქრაფტო შენი დაიმონდის ხმლიანი თუ ხარ ჩათვალე თამაში შენი, იმიტომ რომ დაიმონდის ხმალი აქ ძალიან მაგარი რაღაცაა. თუ დაიმონდის ბრონი გაქვს, ეგ ვაფშე და full დაიმონდი თუ ხარ. ეს ის დარტყმის კლავ. მე ვიპარკორო? Fuck. ჩავარდით. პარკურის ნუბები. იო, ჩავხდით. ანუ მე მეგონა ახლოს მივედი თურმე არა. ერთადაც არ ჩამხდარ ცენტრში. მივხვდი რომ იქ ჩავხდო, მაგრამ არ შეიძლება. აღარასდროს აღარ ჩავხდები ხოლმე რა. აჰა, ეხა ჩავხდეთ რა. Fuck, კიდე. კარგით, მოდი. პარკურის ნუბები ვართ. ახ რა, რატომ კი ვიდი ხდებოდა კაცო ერთ წამში რა. გაფიჩებ. აი, აი აქედან ჩახდება კარჩი კაცო. ხვდებოდი. იქიდან უნდა ჩახარ ვიყავი. არით მეგობრებო, მოდით მეორე ჯერაც ვითამაშოთ და პარკური რა, მეტი არ გვჭირს რა. არა და ვიდეოს გარეშე რა, ფულ დაიმონდი, არა ვარ, მაგრამ დაიმონდი აი აქ ამ ადგილას მაგრამ წყალბობს ბევრი. მოიტა ხა ბლოკები, აი ეს სკივრი მაძლევს სულ ბლოკებს და საჭმელს. აქ ამაძლევს ნივთებს კარგს. არ მჭირდება არაფერი აქედან ამის გარდა. წავედით ცენტრში. კარგი იქნება თუ დაამატებენ ტელეპორტში, ანუ მარცხენა ღილაკით რო არ ჩაცმა ხო იცით, ანუ ერო არ გახსნა. აი ეგ თუ დაემატება ტელეფონში მასაც შეგიძლიათ ჩემთან ერთად ვიდეო გადაიღოთ, ვისაც თუ უნდა თამაში ჩემთან, ჩემ ნუბ თამაშებთან. არ ვარ ნუბი, უბრალოდ იქ პრო კი არა, ისა ანუ ვერ ჩავხდი, იმიტომ რომ შორი იყო და აქაც არის და უკვე ცენტრთან ძალიან ახლოს ვართ. ახლოს კი არა, ჩათვალეთ ცენტრში ვართ, იმიტომ რომ გზა უკვე გაყვანილია ცენტრისკენ, ძალიან სამი ბლოკი უნდა ჩავდოთ და fuck, კაი რა, კაია რომ სერვერი კმატიობს ვიდეოს გადაღების დროს. აია, ეს მაგარი რაღაცა, იმიტომ რომ იქ იმიტომ ჩავარდით. რომ ეხა იქ სრიალებს კი არა. ცუდი გზა, ბოდიშით პატარა პაუზა მქონდა. არ პაუზდება. პატარა წამიერი პაუზა მქონდა. წამიერი. ეს მორჩეს, მალე მორჩება იმედია. და ხა ეხა შემიძლია დავქრაფთო ისა რკინის ხმალი, მაგრამ მე დაიმონდის მინდა. ვნახოთ ბრონზე რა გვიშავს. არაფერი არ მაცია ბრონზე. ნუ რა ჩავარდებით კიდევ უძველესი. ან კიდე ნუბურად მოჰკლავენ. ისე კარგად ვთამაშობ. თქვენ არ იცით რა კარგად ვთამაშობ. აი, ტელეფონში შეიძლება კარგად ვერ ვთამაშობ და ვერც კარგი პარკურისტი ვარ, მაგრამ ისე კარგად ვთამაშობ კომპიუტერზე. გადავიღებ კომპიუტერზეც ვიდეოებს, მაგრამ ჯერ შემიძლია, ჯერ არ მქონდა გადავიღო. კაია, აქ ალმასი მინდა. აქაც ალმასი თუ არ მოგვივა, კაია. არ გამოგვივიდა არა, ბევრ ჩანს. ეს მგონი უარს არ ვიყოდი. Please team, ჩემთან თიმი, ძმაო, თიმზე არ მიდივარ, პრო ვარ ბიჭო, პროებს თიმი არ სჭირდება. მე არ მეუბნება. აჰა, სად არიან ჩემი? იქით თვითონ იქ რა უნდა დაგე დავინახე. მე წავალ მასთან. წავედით ბლოკების ქვეყანა მაქვს. წავედით ეხა ის უნდა ვცემო. ეს არის დედამიწის პონჩი ვითომ. ეხა ანუ სადაც მე ვთამაშობდი ჩემი საყვარელი ისაა. ის დედამიწა არის. აუ, პარკურ პრო! ფუ. Fuck. აუ, კარგი რა წინააღმდეგობა გამოვწიე. გაულაგა და აი, არა და რა პრო ვიყავი, რა კარგად გვეცვა. კარგი რა, ალმასის ხმალი არ ქონდა რა. კარგით მეგობრებო, დღეს მე ამით დაგემშვიდობები. ჩემთან იყო, ნუ ალკა რო არის და იქნება ეს ფაქტია ნახვამდის თქვენთან იყო ალკა და აბა თქვენ იცით, აბა ჰე, აბა ხო.